ფიცა ცხენის თასს მე გადამიხდი, მიუგო შვილმა. ამაზე ერთი სიკვდილი ატყდა, მერე ნაბადული განადგურდა. დაკვირვებულმა ალექსანდრემ შეამჩნია, რომ ცხენს თავისი ჩვილი შეიშინიოდა. მან ასეთ ხერხს მიმართა: ცხენი მზისკენ შეაბრუნა, რათა საკუთარი ჩვილი არ დაენახა და აგრივად დაიმორჩილა. ფილიპე და მისი ამალა აღთქმავდნენ შესცქერებდნენ მეფის წინს. სიხარულისგან ფრთაშესხმულმა ალექსანდრემ ცხენი მოაბრუნა და თავისიანებთან მიიჭრა. მეფის ამალა მას მხიარული შეთანხმებით შეხვდა. ფილიპე კი, როგორც ამბობენ, ძაღლისაგან მცველები ვეღარ შეიმორჩილა. იმიტომ რომ ასეთი ყოჩაღი შეიძლება. მე არაფერი გვაქვს. კიდე? მას აბა ყოველთვის რა, წელიწადში. მომწონს. რატომ ჩათვალა ყველამ, რომ ცხენი დაუმორჩილებელი იყო? მას იმიტომ რომ არც აი მის შვილს რო ხედავდა გარბოდა რა. ანუ ყალყზე დგებოდა და ორ პირს რომ წინას არ წერია. კარგი. აი მალე რომ მომშვი. რა სიტყვებით მოიხსენია მაწულმა ალექსანდრემ მხლებლები? რატომ? როგორ რა თქვა მხლებლებზე ალექსანდრემ და როგორები არიან? ისა რა ქვია მას რა ცხენს კარგავენ ეს მხლები და გამომცდელები? გამომცდელები. აი ესეთი შეფასება მისცა იმ ადამიანებს, ვისაც უდუდათ ამ ცხენის დამორჩილება. რა შესთავაზა ალექსანდრემ ფილიპეს? მე მე გადავიხდი. მე მეყოლება ცხენი და მე გადავიხდი ჩემი. არა, მე გადავიხდი არ უთქვამს, მე დავიმორჩილებო. მე დავიმორჩილებ. მაგრამ რა შემთხვევაში იხდიდა ფულს? მას იმიტომ თუ ვერ გაჯდებოდა აი მაშინ, თუ ვერ დაჯდებოდა, მაშინ იხდიდა ფულს. თუ დაჯდებოდა, მერე მამას უნდა გადაეხადო. იქ არ ვიცი, ღმერთი ის ისა გოგონას შეიძლება გოგონას დამსახურება. გოგონა მედუზას მთავარი ხო ის როგორია? რასაც რაც კი რამე შეყირავდა, ყველამ ყედებოდა ქვალ დებოდა ტექნოლოგიიდან და აი ეგ არის ეგ მას როგორ მოათვალიერა უფლისწყურმა ბუცეფალი რა ქნა? როგორ მოათვალიერა? როგორ მას და მზისკენ შეაბრუნა და ჩვილი არ გამოჩნდებოდა მას და არც ვერ ეშინდებოდა. ამის შემდეგ მისთვის მოუცინელი განუშორებელი მეგობარი გახდა ბუცეფალი ალექსანდრე მაკედონელისთვის ბავშვობიდან. აი, ერთი წუთი შეიძლება ნუ ეს რა მოხდი, ხო? ის? ნუ ნუ ეს? ოთილე როგორ? აი, მე. რა არ ჭირდება? მას დღეს ტელეფონი გამოვიხდა წამოღება და არ ვიცი მომაკითხავს თუ არა. დედა? ხო. სახლშია? კი. არა. თუ არა, სახლში. არ ვიცი. შეიძლება ცოტა მღიანული. მას დედა გვერდში მას მე იცი რა მიმივიდა? მას ჩემ მეზობელი შენი მემგებია, ლურჯაღია და აი ხო აი ლურჯაღია და ხო ის ლუკას მას ანუ არ შეეხო და არ გაჩერდა და მერე ის ჩემი მეზობელი არც გახვდა და ძირს გააჩერდა და რამეს მოუწვა. ცხენი მიყო და მას ლუკა ედგა ლუკა მას. ოღონდ ის არა, არ კარგი, მეორე ლუკა. ლიპატელიანი? ლიპატელიანი. შავი ფენიანი. ხო. ლიპატელიანია, გვარად არ იცი? მაგიმერგა უკან ველოსიპედით და ცხენი დაახვა და დაიხა ცხენი დაიხა. შენ ცხენს გეიგე კი? იმაგინე ცხენზე? არა, უნაგირის გარეშე. ვაშე, ტყვიაზე ხარ უკეთ ბიჭო, უნაგირის გარეშე რაფერი იჯდება. აა? უნაგირის გარეშე? აა, უნაგირის. სულ ერთია რომ აა, არ მიჯერდა. ეგ უნდა მქონდეს. დაშვებული ვის ვინაც ცხენი შეიძლება ძალიან გვიყვართ, მაგრამ იცით რა საშიშია რომ გადმოვარდეთ ცხენზე ვეღარ გაივლით. რო ტარდება მას? ანუ შენ ხო გაიგარო რა რო ჩამოვარდე. სახლში შემოუარე. რას რო ჩამოვარდე?